ჯანაზის ლოცვა ეს ერთერთი საკმარისი ვალდებულებათაგანია მისი ფორმა შემდეგია გარდაცვლილი დაიდება იმამის წინ რომლის თავი იქნება ყიბლის მიმართ ლოცველთან მარჯვნივ ფეხები კი მარცხნივ იმამი დგება გარდაცვლილი კაცის თავთან და ქალის შუა ნაწილთან ჯანაზის ლოცვა სრულდება 4 თეკფირით ლოცველი ყოველი თეკფირისას ხელებს ასწევს პირველი თეკფირის შემდეგ წაიკითხავს ფათიხას მეოთხე تكبيرის შემდეგ დალოცავს მოაუცხებელს ﷺ ისErrorReport შეხუდისას. მე სამე تكبيرის შემდეგ გულს ფელათ ეwebdriver ალлахს გარდაცვლებისთვის. უკეთესია ცნობილი გამოცხებული webdriver iknas წარმოთქმული. შემდეგ მეოთხე تكبيرს წარმოთქვამს. წირეთ გაჩერდება და ერთჯერ მიესალმება მარჯვენა მხარს. თუ მეორედ მიესალმება, ამით არაფერი შვდება, რადგან ის ზოგიერთ ჰადისში ახსენებია. эмбриониトゥ мо иншалла 4 თვის შემდეგ ილოცება მისი განსასვენებელი ლოცვა ხადისის თანახმად ილოცება მუცლად მოცილებულის განსასვენებელი ლოცვა და შეიძლება მისი მშობლებისთვის მიტევება და შეწყალება დაშვებულია განსასვენებელი ლოცვა შორს მყოფზე რომელიც არაბის ულოცია როგორც ეს გააკეთა მოუცხებელ მას სალल्लाहु ალაჰი ვესალლამ როცა ილოცა ნეჯაშის განსასვენებელი ლოცვა რაც უფრო მეტი ხალხი შეიკრიბება სალოცავად მით უკეთესია გარდაცვლილისთვის აუცხებელიც sallallahu alayhi wa sallam სიტყვის თანახმად ნებისმიერი გარდაცვლილი რომლის განსაცვანები ლოცვას ილოცავს მუსლიმებიდან 100 ყველა მათგანი ისე არ უშועმგმობლებს მას რომ არ იქნას დაგმაყופილებული მათი შუამდგომლობა მისთვის არ შეიძლება უწმონოს ჩანაზის ლოცვა მაგალი ალлахის სიტყვის თანახმად და არასოდეს ილოცოთ კან ვინც მოკვდა და არც მის საფლავთან დადგე რა დაგან მათ ო არხყვეს ალლაჰი და მისის შუამავალი და მოკდნენ უწმონო